წელს საქართველოს ეკონომიკა 4.5%-ით გაიზრდება, ნაცვლად ადრე ნავარაუდები 4.2%-ისა საერთაშორისო სავალუტო ფონდმა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი განაახლა. დაიხურება თუ არა ტყიბული შახტი, რაზეა დამოკიდებული კომპანიის გადაწყვეტილება და რა ვადებზე საუბრობს საქმის. საღამომშვიდობის საქმის კურსი განაგრძობს თქვენთვის მუშაობას და ამას ბექა ბაციკაძე გაუძღვება პროფკავშირების ინიციატივით. დღეს ჯანდაცვის სამინისტროში სამხრივი კომისიის რიგგარეშე სხდომა გაიმართა, სადაც პროფესიული გაერთიანების მიერ წარმოდგენილ ინიციატივებზე იმ შელეც, რომელიც ტყიბული შახტის დროებით დაკეტვას გულისხმობს. შეწყდება თუ არა ტყიბულის შახტებში ქვანახშირის მოპოვება, თელარა გელანდია მოგვიყვება, თელარა საღამომშვიდობის რა შედეგით დასრულდა სხდომა. დიახ, ბექა, ერთ-ერთი მთავარი საკითხი სწორედ ეს იყო, როგორც სხდომის დამთავრების შემდეგ მედიას ჯანდაცვის მინისტრმა განუცხადა, მიღწეულია შეთანხმება, რომ შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის ექსპერტები ჩაერთონ ტყიბულის შახტის შემოწმებაში და დადონ რეპუტაციული ყველასთვის სანდო დასკვნამ. შესაძლებელია თუ არა შახტში მუშაობა, ექვემდებარება თუ არა ის რეაბილიტაციას, თუ უნდა დაიხუროს მთლიანად. სამხრივ კომისიას შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. ჯანდაცვის მინისტრს იმედი აქვს, რომ შემოწმების პროცესი ოპერატიულად დაიწყება, რადგან აილო მსგავს მიმართვებზე ყოველთვის სწრაფად რეაგირებს. შრომის საერთაშორისო ორგანიზაციიდან მოვიწვევთ შესაბამის ექსპერტებს. ეს იქნება განსაზღვრელი იმისათვის, რომ სავარაუდო მაგალითად სცენარები, რომ შრომის უსაფრთხოების გარკვეული სტანდარტის უზრუნველყოფა შეიძლება აი ამ და ამ ტიპის ჩარევებით. მეორე შეიძლება იყოს სავარაუდო შედეგი, რომ იმდენად დიდი ჩარევა ჭირდება, იმდენად დიდი ინვესტიცია ჩარევა ჭირდება, რომ საკუთრივ წარმოებამ დაკარგოს აზრი, ასე ვთქვათ, და მესამე თეორიულად დასაშვებ ვარიანტებს ვიძახი, რომ ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ამ კონკრეტულ ინდუსტრიაში და საწარმოოში პრაქტიკულად შეუძლებელი არის შრომის პირობების უსაფრთხოების დაცვა. კომისიის სხდომის შემდეგ ჟურნალისტებისთვის კომენტარი გააკეთა ინდუსტრიული ჯგუფის გენერალურმა დირექტორმა ზურაბ გელენიძემ. მან თქვა, რომ ისინი დაელოდებიან შემოწმების დამთავრებას და შემდეგ მიიღებენ გადაწყვეტილებას, როგორც თუ არა კომპანიას შახტის ფუნქციონირებამ. გელენიძის თქმით, კომპანიამ საქმის მომგებიანი არასდროს ყოფილა. მაყურებელს შევახსენებ, რომ ტყიბულის შახტში დაახლოებით 1500 ადამიანია დასაქმებული. ჩვენ მივდივართ იმაზე, რომ სრულად და გამჭვირვალედ დასრულდა საგამოძიებო პროცესი. ვართ ყველა შედეგისთვის მზად. ამავდროულად წარიმართოს აუდიტის პროცესი, რომელიც ითქვის საერთოდ ღირს თუ არა ამ შახტაში ოპერირება და რამდენად უსაფრთხოა ნებისმიერი ღონისძიების განხორციელების შემთხვევაში ზოგადად ამ შახტის ოპერირება. სტრატეგიული გადაწყვეტილება გულისხმობს იმას, საერთოდ გვაინტერესებს ჩვენ ამ ბიზნესში ყოფნა თუ არ გვაინტერესებს. მოდით მე არ დავკონკრეტდები, ახლა ძალიან არასწორი იქნება რაღაც ფინანსურ შედეგებზე საუბარი, თუმცა პირდაპირ შემიძლია მოგახსენოთ, რომ კომპანია მომგებიანი არასოდეს არ ყოფილა. ინდუსტრიული ჯგუფის პოზიციიდან გამომდინარე, დღეს ჯანდაცვის მინისტრს ასევე ვკითხეთ, რა გეგმა აქვს სახელმწიფოს იმ შემთხვევაში, თუ ინდუსტრიული ჯგუფი შახტის სამუდამოდ დაკეტვაზე მიიღებს გადაწყვეტილებას და რა ბედიელით იქ დასაქმებულებს. შეგვიძლია მოვისმინოთ მინისტრის კომენტარი. არ ვფიქრობ, რომ ესე მარტივი იყოს, რომ უბრალოდ კარებივით გაიღოს და დაიხუროს. ამას თავისი პროცედურები ექნება, თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში რა თქმა უნდა, ყველანაირად მნიშვნელობა აქვს, რომ ტყიბულის მოსახლეობის დასაქმება არ იყოს დამოკიდებული მხოლოდ ერთ საწარმოზე და არის მონახაზები, მოსაზრებები, რომ იქ სხვა მიმართულებითაც შეიქმნას ესეთი საწარმოები, რომლებიც ეგრეთ წოდებული დივერსიფიკაცია დასაქმების, რომელიც არ გახდის იქაურ მოსახლეობას მხოლოდ ამ ერთ საწარმოზე დამოკიდებულს. სამხრივი კომისიის დასრულების შემდეგ ჟურნალისტებთან კომენტარები გააკეთეს დამსაქმებელთა ასოციაციის ხელმძღვანელმა და პროფკავშირების გაერთიანების თავმჯდომარემ. მათი თქმით, სამივე მხარე თანხმდება, რომ უმთავრესი ადამიანებისთვის უსაფრთხო შრომის პირობების შექმნაა. რისკების მართვის შესაძლებლობა თუ არის რეალურად, მაშინ ეს შეიძლება იყოს განხილვის თემა.
თუ იგი იქნება შეუძლებელი, ანუ თუ ორგანიზაციის შრომის უსაფრთხოების მართვა იქნება შეუძლებელი, მაშინ კომპანიამ განაცხადა, რომ იგი მზად არის შეაჩეროს საწარმო, რომ თავიდან მოხდეს აცილება აი ამ ადამიანური რისკების. ეკონომიკის მინისტრისგან მივიღეთ პასუხი, ჯერ პირველ რიგში ეს არის დასკვნა, თუ დასკვნა აღნიშნული იქნება, რომ ნებისმიერი ინვესტიციის შემთხვევაში, გადაიარაღების შემთხვევაში შრომა იქნება დაუშვათ მაინც საფრთხის შემცველი. ამ შემთხვევაში ბუნებრივია სხვადასხვა პროექტები, ჩემს მიერ იყო დასახელებული და მათ შორის ბატონი ეკონომიკის მინისტრიც დაეთანხმა, აწარმოეს საქართველოში და ასე შემდეგ. ამ პროექტების და სხვა პროექტების კონცენტრირება კონკრეტულად ტყიბულზე. პროფესიული კავშირების გაერთიანების მოთხოვნა გარდა შახტის დროებით დაკეტვისა არის რიგი სოციალური შეღავათების დაწესება, მათ შორის საშემოსავლო გადასახადისგან გათავისუფლება, ასევე საპენსიო ასაკის 55 წლამდე შემცირება და ასე შემდეგ. სამხრებ კომისიაზე ამ თემებზეც იყო მსჯელობა დღეს, მაგრამ როგორც ჯანდაცვის მინისტრმა თქვა, ეს საკითხები მოითხოვს სხვა უწყებების ჩართვასაც, ამიტომ შეიქმნება სპეციალური სამუშაო ჯგუფი, რომელიც ამ თემებზე გაანალიზებს და მიიღებს გადაწყვეტილებას. მისივე თქმით, არ შეიძლება დისკრიმინაციული გადაწყვეტილებების მიღება, რომ შეღავათები მხოლოდ ტყიბულს შეეხოს და სხვებს არა. ამიტომ საკითხი კომპლექსურ ანალიზს საჭიროებს, თქვა მინისტრმა. რომ შევაჯამოთ დღევანდელი რიგგარეშე სამხრევი კომისიის მთავარი შედეგი, მთავარი ამბავი არის ის, რომ დაიწყება შახტის შემოწმება აილოს ექსპერტების ჩართულობით და მხოლოდ მათი დასკვნის შემდეგ ინდუსტრიული ჯგუფი მიიღებს საბოლოო გადაწყვეტილებას დახურავს თუ არა ტყიბულის შახტს. მაყურებელს შევახსენებ, რომ იქ დასაქმებულია 1500 ადამიანი და ეს გადაწყვეტილება ნიშნავს ამ ადამიანების უმუშევრად დარჩენას. შეგახსენებთ იმასაც, რომ ტყიბულის შახტში არსებულ მდგომარეობაზე საუბრები და მოქმედებები მას შემდეგ გააქტიურდა, რაც 5 აპრილს მინდელის შახტში 6 მუშა დაიღუპა, 3 კი დაშავდა. ბექა. ელარას საქმის კურსი მიადევნებს თვალს პროცესებს, რომელიც ამ თემის ირგვლივ განვითარდება. ცხადია და მაყურებელსაც ამყოფებს მოვლენების საქმის კურსში განაგზობთ გადაცემა. საერთაშორისო სავალუტო ფონდმა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი გაზარდა. განახლებული პროგნოზი წელს საქართველოს ეკონომიკა 4.5%-ით გაიზრდება ნაცვლად, ადრე ნავარაუდები 4.2%-ისა. კიდევ უფრო დაჩქარდება მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის ტემპი 2019-2020 წლებში, რაც შესაბამისად 4.8% და 5.2% იქნება. მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი 2017 წელს არსებული 9.3% და 9.5%-ამდე გაიზრდება, რომელიც შემდეგ წლებში ისევ შემცირდება და 2020 წელს 7.7%-ზე დაფიქსირდება. ინფორმაციისთვის 16 აპრილს საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელმა განაცხადა, რომ 2018 წელს ზრდა კვლავ მაღალი იქნება, ხოლო რისკები დაბალანსებული. მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი სავარაუდოდ ოდნავ გაიზრდება საწვავის ფასების ზრდის და კაპიტალური ხარჯების გამო. 2017 წელს სათამაშო ბიზნესის ბრუნვამ 5 მილიარდ 650 მილიონი ლარი შეადგინა, ბიუჯეტში გადახდილმა თანხამ კი 322 მილიონი ლარი. შემოსავლების სამსახურის ინფორმაციით 2017 წელს აზარტული და მომგებიანი თამაშობების ნებართვის მქონე ოპერატორებმა გადასახადების სახით ბიუჯეტში 154.9 მილიონი ლარი გადაიხადეს, მოსაკრებლების სახით 119.5 მილიონი ლარი, შესაბამისი ადგილების მოწყობის მოსაკრებლებისგან კი ბიუჯეტში ბიზნესმა 58 მილიონი ლარი გადაიხადა. ამასთან შემოსავლების სამსახურის სტატისტიკით 2017 წლის მდგომარეობით 136 სუბიექტზე გაცემული იყო და მოქმედებდა 256 სათამაშო ბიზნეს ნებართვა, მათ შორის ტოტალიზატორის მოწყობის 91 ნებართვა, სამორდინეს მოწყობის 21 ნებართვა, სისტემურ ელექტრონული ფორმით თამაშობები ეწყობოდა 16 ნებართვის ფარგლებში. ინფორმაციას ამის შესახებ დღეს ბიზნეს პრეს ნიუსი ავრცელებს. თბილისის მერიამ ღამის ეკონომიკის განვითარების კონცეფციაზე მუშაობა დაასრულა. ამის შესახებ თბილისის მერმა კახა კალაძემ განაცხადა, როგორც მან აღნიშნა, ღამის ეკონომიკის პროექტის კონცეფციის პრეზენტაციას რამდენიმე დღეში გამართავს. ინფორმაციისთვის ღამის ეკონომიკის პროექტის ხელმძღვანელად სერგი გვარჯელაძე თბილისის მერმა მიმდინარე წლის 7 მარტს წარადგინა. როგორც გვარჯელაძემ განაცხადა, მისი მთავარი მოვალეობა იქნება სახელმწიფო სტრუქტურები კომერციულ სტრუქტურებს დააკავშიროს, რათა ღამის ეკონომიკა განვითარდეს.
თბილისელები სამსახურს ყველაზე ხშირად ახლობლის ნაცნობის რეკომენდაციით იწყებენ. დასაქმებულთა 55%-მა სამსახურის სწორედ ახლო კონტაქტების დახმარებით დაიწყო. მეორე ყველაზე პოპულარული გზა კი ინტერნეტში ვაკანსიის მოძიება. საინტერესოა, რომ დასაქმებულთა უმრავლესობა საკმაოდ დადებითად აფასებს საკუთარ კვალიფიკაციას, ვინაიდან 60%-ის თანახმად ისინი შეძლებენ უშუალოდ ხელმძღვანელის ჩანაცვლებას, მისი მოვალეობის წარმატებით შესრულებას და ბოლოს ACT-მ გაარკვია თუ რამდენად იყენებენ დასაქმებული თბილისის მაცხოვრებლები ინტერნეტ სამუშაო პროცესში. როგორც აღმოჩნდა, 10 დასაქმებულიდან საშუალოდ მხოლოდ 4 იყენებს ინტერნეტს. საგულისხმოა, რომ სამსახურში ინტერნეტის გამოყენების მაჩვენებელი ყველაზე მაღალია 25-34 ნასაკობრივ კატეგორიაში, ხოლო ყველაზე დაბალი მაჩვენებელი 65 წლის და უფროსი ასაკის დასაქმებულებში ფიქსირდება. კომპანია ფრეგობას თბილისში სადემონსტრაციოდ პირველი ელექტროავტობუსი შემოჰყავს, როგორც კომპანიაში განმარტავენ, უახლოეს პერიოდში საქართველოში გერმანულ ევრობასთან ერთად ელექტროავტობუსების წარმოებას და ექსპორტზე გატანას გეგმავენ. ამასთან კომპანიის ინფორმაციით თბილისის მერიის სატრანსპორტო კომპანიასთან შეთანხმების მიხედვით 2 კვირის განმავლობაში ელექტროავტობუსი 61 ნომერი ავტობუსის ხაზზე იმოძრავებს. ინფორმაციისთვის სადემონსტრაციოდ ჩამოყვანილი ელექტროავტობუსის სიგრძე 12 მეტრი იქნება და მგზავრებზე 15 სავარძელია გათვლილი. 35 სავარძელი. მსხვილი ავსტრიული სატრანსპორტო და ლოჯისტიკური კომპანია Pirveli საქართველოში ტერმინალის გააფართოებაში დამატებით 2 მილიონი ევროს ოდენობის ინვესტიციას განახორციელებს. ამის შესახებ კომპანიის მმართველი საბჭოს წევრმა საქართველოს პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილთან დღევანდელი შეხვედრის შემდეგ განაცხადა. მისი თქმით, კომპანია საქართველოში განხორციელებული ინვესტიციით კმაყოფილია და მიესალმება განვითარების იმ დინამიკას, რომელიც ქვეყანაში არსებობს. საქართველოს ბანკმა ტურისტებისათვის ტურისტ კარდის შექმნა, როგორც საქართველოს ბანკში აცხადებენ, ვიზიტორი ბარათით მგზავრობის საფასურს მეტროში, ავტობუსში, სამოშთო ტაქსში და საბაგიროთი მგზავრობისას გადაიხდის. გარდა ამისა, ისარგებლებს ფასდაკლებით ტურისტულ კომპანიებში, სავაჭრო ობიექტებში, კაფე-ბარებსა და რესტორნებში, ასევე მუზეუმში. ტურისტ კარდი გადახდა შესაძლებელია ყველგან ნებისმიერი ბანკის პოსტერმინალით. ამასთან, როგორც ბანკში განმარტავენ, ბარათი 10 ლარიღის და ანგარიში შეძენის თანავე ივსება. გარდა ამისა, ტურისტ კარტს მოყვება საჩუქარი 1000 მეგაბიტი ინტერნეტი. ბარათი არის განკუთვნილი ტურისტებისთვის, მათი აქ ყოფნა რო უფრო კომფორტული და ასე ვთქვათ საინტერესო გავხადოთ. ეს ბარათი ანგარიშწორება შესაძლებელი იქნება საქართველოში ნებისმიერ ასე ვთქვათ მომსახურების სავაჭრო ობიექტში, როგორიც ასე ვთქვათ მუზეუმები, კაფეები, რესტორნები, სასტუმროები. ამის გარდა ბარათის მფლობელი მიიღებს დაახლოებით 20%, 15-დან 20%-მდე ფასდაკლებას ამ ბარათის სარგებლობის პირობებში. მისი შეძენა შესაძლებელი არის საქართველოს ბანკის ექსპრეს ფილიალებში და სხვა ასე ვთქვათ წერტილებში, სტუმროებში, თქვათ სუპერმარკეტებში. განსაკუთრებული აღნიშნის ღირსია საქართველოს ბანკის პროექტი, რომელიც ტურისტული ბარათის შექმნას გულისხმობს და ადამიანებს საშუალება ექნებათ როგორც ტრანსპორტში, ასევე ფასდაკლებებისათვის გამოიყენონ ტურისტული ბარათი, რაც რა თქმა უნდა საქართველოში უცხოელი ტურისტების შემოსვლის დროს მათ მეტ კომფორტს შეუქმნის ჩვენ ქვეყანაში მოგზაურობისას. 119 ბაღის ახსნელები ორშაბათიდან სასწავლო პროცესს დირსის კომპლექსში გააგრძელებენ. კომპანიაში აცხადებენ, რომ 700-მდე ახსნელისათვის შესაბამისი გარემოს მოწყობა კომპლექსის ტერიტორიაზე მდებარე ერთ-ერთ კორპუსში უკვე დაწყებულია და ის მზად კვირის ბოლომდე იქნება. ბაღების მართვის სააგენტოში კი განმარტავენ, რომ მიჯარისა და შესაბამისი სტანდარტების დანერგვისთვის საჭირო ხარჯებს სააგენტო უზრუნველყოფს. 119 ბაღი კულტურულ ტერიტორიაზე სასწავლო პროცესს სავარაუდოდ წელიწად-ნახევრის შემდეგ განაახლებს. გამომდინარე, რომ ამ ბაღში ძირითადად ისნის მოსახლეობას დაყავს თავიანთი შვილები, ეს არის ჩვენი უბნის პრობლემა, ამიტომ ჩვენ შეგვიძლია რომ ბაღების ასოციაციას სააგენტოს შევთავაზოთ შესაბამისი ტერიტორია 700 ბავშვის გასათავსებლად. იქიდან გამომდინარე, რომ არ შეფერხდეს ძალიან დიდ ხანს სააღბრძოლო პროცესი, ორშაბათამდე ვფიქრობ, რომ ჩვენ შეგვიძლია კომფორტული გარემო შევუქმნათ ამ ბაღის ბავშვებს. მშობლების ინიციატივით შეირჩა კონკრეტული კორპუსი დირსის კომპლექსში, სადაც 119 ბაღი დროებით განთავსდება. უზრუნველყოფილი იქნება უსაფრთხოების სტანდარტები და მინიმალური ნორმები. ამასთანავე მინდა გითხრათ, რომ გარკვეული პერიოდი დაჭირდება პროექტირებას 119 ბაღის, ანუ იმავე ტერიტორიაზე აქ აშენდება ახალი ბაღი თანამედროვე სტანდარტებით, დაახლოებით ამ ყველაფერს დაჭირდება წელიწადი და ნახევარი.
ფაროსანასთან ბრძოლის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში სპეციალიზირებული პიკაპების შესაძენა ტენდერი ხელახლა გამოცხადდა სატენდერო პირობით 180 ერთეული ავტომობილის შესყიდვა გათვალისწინებული, რაშიც 10.7 მილიონი ლარი უნდა დაიხარჯოს მთავრობის განკარგულების მიხედვით, რომელიც სატენდერო დოკუმენტაციას ახლავს აღნიშნული პიკაპები შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაეცეს. შეგახსენებთ 2 თვის წინ გამოცხადებულ ტენდერში, რომელთაც შპს მექანიზატორს რუსეთის ეროვნული სააგენტოსთვის სპეციალიზირებული მანქანები უნდა შეეძინა, გამარჯვებული ვერ გამოვლინდა. სოფლის მეურნეობის სამინისტროში განმარტავენ, რომ შეწამვლის სამუშაოები შეუფერხებლად ჩასატარებლად მანქანების შინაგან საქმეთა სამინისტროსგან ითხოვეს. ეს პიკაპები რუსეთის ეროვნული სააგენტოს ბალანსზე გადმოვა. შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის კი ახალ ავტომობილებს შეიძენა. ტენდერში მონაწილეობის მისაღება წინადადების წარდგენა 4 მაისამდე იქნება შესაძლებელი. ტრადიციულად ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციის რუბრიკაზე უნდა გადავინაცვლოთ, რომელსაც ასევე ტრადიციულად ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი ანანო გომართელი გაუძღვება. ანანო საღამომშვიდობის საკმაოდ საინტერესო სტუმარი ყავს, როგორც ვიცი. ნამდვილად ძალიან საინტერესო სტუმარი მყავს ბექა საღამომშვიდობისა. 28 წელი ბაზარზე, 2500-მდე დასაქმებული ადამიანი, 100-ზე მეტი დასრულებული პროექტი, უამრავი ჯილდო, დამსახურებული თანამშრომლები და კიდევ ბევრი საინტერესო ფაქტი, რაც შეიძლება საზოგადოებამ არ იცოდეს კომპანია ანაგის შესახებ და ჩვენთვის ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციისთვის ასევე ერთ-ერთი პირველი დამფუძნებული კომპანიაა და ჩვენი სტუმარია ანაგის დამფუძნებელი ბატონი ზაზა გოგოტიშვილი. მოგესალმებით ბატონო. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ანუ ანაგი არის კომპანია, რომელიც მუდმივად შენების პროცესშია და მაინტერესებს როგორ დაიწყეთ თავდაპირველად და მოგვიყევით თქვენი განხორციელებული მიმდინარე და დასრულებული მნიშვნელოვანი პროექტების შესახებ თუ შეიძლება. სიამოვნებით კიდევ ერთხელ მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. კომპანია აი მომავალ წელს 30 წელს აღნიშნავს უკვე, ანუ 29 წელი. 29 წლის არის ერთი წელი მოგაკელით. საიუბილეო წელი გვექნება. ჩვეულებრივად ერთი ჯგუფი შევიკრიბეთ, კურსდამთავრებულები, საქართველოს პოლიტექნიკური ინსტიტუტი იყო მაშინ. ეგრეთ წოდებული კოოპერატივები იყო იმ დროს და ანუ დაიწყო ჩვეულებრივად, დავიწყეთ მოძიება საქმის და უამრავი დიდი გზა გამოიარა. ძალიან და ნუ დაახლოებით 4-5 კაციანი ჯგუფი დღეს ითვლის 2000 სტაბილურად 2000 კაცს. დაახლოებით 150-მდე დასრულებულ პროექტს სხვადასხვა მიმართულებით, ძირითადად სამოქალაქო და სამრეწველო მშენებლობა და დღეს თუ დღევანდელ პერიოდს დღეს დაახლოებით 25 მიმდინარე პროექტია კომპანიაში. აი რა პროექტები შეგიძლიათ ჩამოგვითვალოთ, ვიცი რომ საზოგადოება მიცის თქვენი პროექტების შესახებ, თუმცა არის რაღაც განსაკუთრებული პროექტები, ალბათ რომლებზეც თქვენს განსაკუთრებული მიდგომა. თუმცა ხო, ანუ არ იქნება ყველა პროექტი განსაკუთრებულია, მაგრამ არის მასშტაბით და მნიშვნელობით მიმდინარე პროექტებიდან, აი ახლა ხან ჩავაბარეთ თბილისში საავადმყოფო ცენტრი თბილისი გალერეა, საკმაოდ ჩვენთვის ისეთი მნიშვნელოვანი პროექტი იყო, აი დროშიც და ხარისხშიც. ქალაქისთვისაც. რამდენიმე საავადმყოფო ცენტრი ჩავარდა ბოლო 2 წლის განმავლობაში, მათ შორის აი East Point-ი, გლდანში, რაც შეეხება საავადმყოფო ცენტრს, რამდენიმე სასტუმრო კომპლექსი ბათუმშიც, როგორც ბათუმშიც, ჰილტონი, თბილისშიც რამდენიმე აი რიქსოსი ახლა ანუ რამდენიმე სასტუმრო კომპლექსი მიმდინარეობს ერთდროულად დიახ. ძირითადად კომპანია აი კერძო დაკვეთებზე არის ორიენტირებული. თუმცა სახელმწიფო დაკვეთები. ხო, სახელმწიფო დაკვეთებიდან ახლა ნუ ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტს აღნიშნავდი ბათუმში 20000 კაცზე საფეხბურთო მოედანი. თბილისში ქუთაისში აეროპორტის მშენებლობა დიახ.
და რამდენიმე დეველოპერულ კომპანიას ემსახურებით დაახლოებით 5-6 საკმაოდ რთული პროცესი ალბათ მთელ საქართველოში სხვადასხვა რეგიონში ამდენი მშენებლობის ვთქვათ მართვა და ისიც ესეთი მაღალი ხარისხით და აი თქვენ რამდენად ხართ უშუალოდ ჩართული კომპანიის საქმიანობაში? საბედნიეროდ არ ვარ ჩართული, საბედნიეროდ, იმიტომ რომ უკვე დაახლოებით 15 წელია რამდენიმე 7 დეპარტამენტი მუშაობს კომპანიაში, ყველა მიმართულებას თავისი ხელმძღვანელი ყავს, ჯგუფი ხელმძღვანელობს, დირექტორთა საბჭო ხელმძღვანელობს, ეს არ არის კომპანია, სადაც ერთი კაცი იღებულობს რაიმე გადაწყვეტილებას. ჩვენ ყველა პარტნიორები ვართ, აი წარმოებას უშუალოდ ობიექტს ხელმძღვანელობს ერთი პიროვნებას, ყველა მიმართულებას და აი კოლექტიურად, გუნდურად მიმდინარეობს გადაწყვეტილების მიღება და მართვა. თვითონ ამ მართვაში მე პირადად თუმცა არსებობს თითქოს ესეთი მოსაზრება, რომ თუ თავად არ ხარ ჩართული პროცესებში, ალბათ თავიდანვე იყავით და იმიტომაც მოხვედით დღემდე რაღაც წარმატებული კომპანიის სახელი. ყოველდღიურ ცხოვრებაში ვარ ჩართული, თუმცა აი უშუალო გადაწყვეტილებებში რაღაც კონკრეტული გადაწყვეტილება მივიღო, ამას ყველას თავისი დარგის სპეციალისტი ყავს და უშუალოდ ისინი ხელმძღვანელობენ 2200 კაცია დღეს. და ამ საკმაოდ ესეთი ერთი და ორი კაცი ანუ გარდა იმისა რომ ანაგის სახელს უმრავი პროექტი უკავშირდება ამასთანავე თქვენი პროექტები დაკავშირებულია თითქოს აღიქმება ხარისხიან პროექტებთან და ამ წლებთან ერთად არ კარგავთ ხარისხს და აი როგორ ახერხებთ ამას თქვა რამე არ ვიცი სპეციალური რეცეპტი ჯერ დავიწყებ იმით ცოტა შესაძლოა გავაკეთებ რომ რომელიც განსაკუთრებული ამაყასიამაყე შეიძლება მოვიხსენოთ ანაკში დღეს 3 თაობა მუშაობს აი 3 თაობა არის მე პირველ თაობას წარმოვადგენ მეორე თაობა გაჩნდა და აი კარგია რომ გაჩნდა მესამე თაობა ახალგაზრდებისას და აი თქვენ კითხვას გავცემ პასუხს ამ შექმნილია მესამე წელია ხარისხის კონტროლის დეპარტამენტი რომელიც უშუალოდ პირველ ბორდს დირექტორთა საბჭოს ექვემდებარება და აბსოლუტურად 24 საათიან რეჟიმში სამშობლოთან წარმოებლის შემდეგ უწევს ზედამხედველობას ისევ ჩვენგან შიგნით სამშობლოთან წარმოებლის მიერ გაწეულ სამუშაოს და ნუ ვცდილობთ რომ სანამ დამკვეთი მოგცემ შენიშვნას რაღაც შიგნით გალაგდეს და საკმაოდ ისეთი ვცდილობთ რომ აი ჯგუფი და ეს დეპარტამენტი გავაძლიეროთ და ყველანაირი ხელშეწყობა აქვს ამ ჯგუფს რომ ესეთი წამყვანი პოზიციებზე იყოს კომპანიაში ამით მეტნაკლებად ვინარჩუნებთ ასევე როგორც იცი შრომის უსაფრთხოებასაც საკმაოდ დიდ ყურადღებას უთმობთ რაც დღესდღეობით დიდ პრობლემას წარმოადგენს რაც ყველას ვცდილობ რომ ეს კითხვა დავუსვა კი საკმაოდ პრობლემური თემაა განსაკუთრებით ეხლაც რომ აი ბოლო მოვლენებს რაც წამოვიდა ნუ საკმაოდ ისეთი მტკივნეული თემაა მშენებლობა ერთი რისკიან პროფესიად ითვლება და რაც მაქსიმალურ ვცდილობთ ცალკე დეპარტამენტია ჩვენთან აი შრომის უსაფრთხოების ყოველდღიური ტრენინგებით ყოველდღიური აი განმარტებებით მისი გახსნა დილით არ იწყება ობიექტზე ბრიგადა არ გადის სანამ არ ჩაუტარდება თუმცა სამწუხაროდ ბოლომდე მაინც არ ვარ დაცულები, მაგრამ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ რა თქმა უნდა თუმცა ეხლა ბოლო გადაწყვეტილებებმა და ბოლო დადგენილებებმა კიდევ უფრო გაამძაფრა და აი დამკვეთსაც უკვე სხვა მოთხოვნები გაუჩნდა. გარდა იმისა, აქამდე თუ ჩვენი ნება იყოს რა ფორმით დავიცავდით უკვე მოთხოვნები სხვა წამოვიდა და ალბათ კარგი არა, როგორ ფიქრობთ? კარგია, პირველი პერიოდი იქნება ცოტათი დაძაბულობა, მაგრამ მე უკვე ყველა მივუჩვევთ, რომ ეს წესს მივიღებთ, რომ ესე უნდა იყოს. ასევე აი თუ გადავხედავთ ამ მზარდ პროექტებს, აი თქვენი აზრით რა არის სამშენებლო კომპანიისთვის, იმიტომ რომ ალბათ აი თითზე ჩამოსათვლელი ისეთი წარმატებული სამშენებლო კომპანიები, რომლებიც უშუალოდ მშენებლობას ახორციელებენ. ხშირად საზოგადოებას ერევა ვთქვათ დეველოპერი მშენებელი ერთმანეთში და აი მე ვგულისხმობ აი უშუალოდ სამშენებლო კომპანიისთვის რა არის აი წარმატების მისაღწევად ვთქვათ მთავარი თქვენ როგორ ფიქრობთ აი რამ განაპირობა ის რომ თქვენ ამდენი წლის შემდეგ ისევ ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი და წარმატებული კომპანია ხართ დავიწყოთ იქიდან რომ ამ 29 და უკვე მალე 30 წლის განმავლობაში მიმართული ვარ შეგვიძლია კლასიკური სამშენებლო კომპანია ვართ ანუ ვიღებთ დაკვეთებს მოსრულებთ და ვაბარებთ დამკვეთს და ყველაზე დიდ პრობლემად და განვითარების ქართული
კომპანიებისაც და ჩვენი ტექნოლოგიების, აი ინვესტიციები უნდა გაკეთდეს ტექნოლოგიებში, ან რომ უცხოურმა კომპანიებმა არ ჩავყლაპონ ტექნოლოგიებში, ახალი ტექნოლოგიების განვითარებაში უნდა დავხარჯოთ თანხა. ჩვენ დაახლოებით ბოლო 2 წლის განმავლობაში აი 10-12 მილიონზე მეტი გვაქვს ინვესტიცია გაკეთებული საკუთარი კომპანიის მოგების ხარჯზე, ახალი განადგარების, აი ტექნოლოგიების განვითარებისთვის. ერთადერთი გადაგვარჩენს სამშენებლო სექტორს და ინდუსტრიას გადაარჩენს ახალი ტექნოლოგია, რომ მოთხოვნები იზრდება ყოველდღიურად. დამკვეთი ყოველდღიურად, კარგია რომ დაიხვეწა და თუ ადრე არ იქცეოდა მნიშვნელობა არ ქონდა, თავი აშენებული იყო, დღეს ყველა წვრილმანს ექცევა მნიშვნელობა და კარგია უკვე და მოთხოვნების შესაბამისად ვინც უბამს ხარს ამოთხოვნებს ვითარდება. ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი შენიშვნა და ალბათ ბევრი გაითვალისწინებს, თუმცა ალბათ არ არის ამის შესრულება მარტივი. ინვესტიციის დახარჯვა და და რომ სწორად მიმართა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო და სამწუხაროდ არ გვაქვს იმდენი დრო რომ საბოლოოდ ყველაფერზე ვისაუბროთ თქვენი კომპანიის შესახებ, თუმცა ვიმედოვნებ რომ კიდევ ერთხელ გვექნება შესაძლებლობა რომ ჩვენი სტუმრები აუცილებლად აღპატიჟე. მადლობა. დიდი მადლობა. ჩვენი სტუმარი იყო ბატონი ზაზა გოგოტიშვილი, კომპანია ანაგის დამფუძნებელი, ბექა გიბრუნდები, დემშვიდობა. მადლობა ანანოს და მის სტუმარს ბატონ ზაზა გოგოტიშვილს. მოვთმოთ ველოდები ბათუმის სტადიონის პროექტის დასრულებას. პირადად მე და წარმატებებს უსურვებ კომპანია ანაგს ამ პროცესში, რა თქმა უნდა და საკუთარ საქმიანობაში. და გადაცემის ბოლოს ევროპაში ავტომობილების გაყიდვები ბოლო 5 წელთან შედარებით ყველაზე დაბალია. Facebook-ი კი ამ დროს მარკ ცუკერბერგის დაცვაზე მილიონობით დოლარს ხარჯავს. საქმის კურსი უცხოეთის სიახლეების დროა. დიდ ბრიტანეთში ინფლაცია მოსალოდნელზე მეტად 2.5%-მდე დაეცა მარტის თვეში. მაშინ, როდესაც თებერვალში მისი მაჩვენებელი 0.2%-ით მეტი იყო. სახელმწიფო სტატისტიკის დეპარტამენტის მიერ გამოქვეყნებულ ინფორმაციაში ნათქვამია, რომ ყველაზე მეტად ფასების ცვლილება თამბაქოს, ალკოჰოლსა და ქალის ტანსაცმელს შეეხო. ევროპაში წელს 5 წლის განმავლობაში ყველაზე ცუდი მაჩვენებელი დაფიქსირდა ავტომობილების გაყიდვების კუთხით. ინფორმაციას Bloomberg-ი ავრცელებს და ამბობს, რომ მარტში ტოპ 10 ყველაზე მოთხოვნადი ავტომწარმოებლების პროდუქტი შემცირდა. სიაში შედიან ისეთი კომპანიები, როგორიცაა Ford, Fiat, BMW, Nissan და სხვა. მიუხედავად იმისა, რომ Facebook-ის დამფუძნებელმა მარკ ცუკერბერგმა ბოლო 1 წლის განმავლობაში ხელფასის სახით $1 აიღო, კომპანიას მისი შენახვა 2015 წლიდან მოყოლებული 20 მილიონი დოლარი დაუჯდა. თანხაში შედის როგორც მისი ადვოკატისთვის, ასევე მოგზაურობის, კვების და საქმიანი ვიზიტებისთვის გათვალისწინებული ხარჯები. ელონ მასკის კუთვნილი კომპანია Tesla Model 3-ის გამოსაშვებად 24 საათიან რეჟიმზე აპირებს გადასვლას. ამის შესახებ ინფორმაცია თანამშრომლებს პირადად კომპანიის ხელმძღვანელმა აცნობა. მისი თქმით, ყოველკვირეული გამოშვება 6000 ერთეულზე უნდა ავიდეს ივნისის თვეში, რისთვისაც კომპანიას საკმაოდ დიდი დატვირთვით მუშაობა მოუწევს. შეგახსენებთ, რომ კომპანიას წინასწარ აქვს მიღებული შეკვეთები, რომლებიც 2019 წლისთვის უნდა იყოს მზად. როგორც ჩანს, კრიპტოვალუტების მდგომარეობის გაუმჯობესება გრძელდება, რადგან მათი ჯამური კაპიტალიზაცია ბოლო 2 კვირის განმავლობაში 50 მილიარდი დოლარითაა გაზრდილი. ამჟამად ბიტკოინის ფასი $8200 შეადგენს, ეთერიუმი $541 ღირს, რიპლის შეძენა კი 72 ცენტად შეგიძლიათ. საქმის კურსი ასრულებს სამუშაო დღეს და სამუშაო კვირასაც ხვალ ტელეპიროზე ანალიტიკა გელით მეორე შაბათამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.